ის გასალაშინე! ა? ის ფიცრები გააშალაშინე? ვერ გავიგე. ფიცრები რომ მოიტანეს, გააშალაშინე? არ მესმის, არ. გამორთე მერე, გამორთე ეგ მაგნიტოფონი და გაიგებ რა შენ. გამორთე ეგ მაგნიტოფონი და გაიგებ. რას მეუბნებოდი? ის ფიცრები. მომისმინე, იმ ფიცრებს მივყედავ კაცო მე და მასალა უნდა მოეტანე, გადი შენ და ნახე რა მასალაა შეამოწმე, ეს მუხა უნდა იყოს და წიფელა უნდა იყოს. მიდი და შეამოწმე თუ კაია. ე. გადი და შეამოწმე, ნახე როგორია, რომ მოიტანეს გუშინ ის კაცო. კაცო, გადი და შენ შეამოწმე, შენ არ შეგიძლია შემოწმე, მაგრამ სულ მე უნდა ვირბინო აქეთი. ხო ხარ დირექტორი, გადი და შენ შეამოწმე ეხლა კაცო. ე, ამას უყური ახლა ამ ცერცს რო გაგწყებ ეხლა საკეტი შენ. გამწყებ კი არა, წამოვიდე ეხლა ეს ორი თითი თვალებში გტყარ რომ იმას მიდი ახლა, გადი ახლა და ნახე ის კაცო, უფროს დროს იცოდე შენ. გადი ნახე. გამარჯობა. გამარჯობა. გამარჯობა გენცო. შეკვეთა გვინდა რომ მოგცეთ. გისმენ. ტაბურეტკა მინდა 6 ცალი. პატარა ხის სკამები რა. 6 ტაბურეტკა. ხო. 6 ტაბურეტკა. კი ბატონო, გავაკეთებთ. ხო, გავაკეთებთ და ფასები გვაინტერესებს. ერთფეხიანი ღირს 5 ლარი. დიახ. ტაბურეტკა ერთფეხიანი, ორფეხიანი ღირს 10 და ოთხფეხიანი ღირს 60. 60 ლარი ძალიან ძვირია. მომისმინე? ექვსივე გავაკეთებთ ორფეხიანი მაშინ რა იაფად გამოვალთ რა. ო, ექვსი კი ბატონო, თქვენ იაფად გამოვალთ, მაგრამ ორ ფეხიანზე როგორ დავჯდეთ? გაგიჟდი? კაცო, ორფეხიანი, ორი ფეხი ხო იმას აქვს? ხო. ორი ფეხი შენ ხო გაქვს? მერე? ხო გამოვიდა ოთხი. დაჯდებით ჩვეულებრივად. აა, ნუ მარტივია. კაი, მაშინ ექვსი ცალი ეგ რო ავიღოთ ორფეხიანი, ნუ კაი, მე დავჯდები, ბაბუა ჩემს რა უყო? ბაბუა შენი დამავიწყდა. მომისმინე, ხუთი გააკეთე ორფეხიანი, ერთი სამფეხიანი რა. კი ბატონო, თქვენი ნება. კარგი. და ხვალ შემოვალ ხვალ მოვძადეთ საღამო ისხას კი კარგი, დიდი მადლობა. აბა კარგად იყავით. კარგად იყავით. ტიტოვიჩ, გავსინჯე. კაია? ეს მუხაა და ის წიფელი ცოტა ნედლია, მაგრამ კაია. კაია, ხო? ხო. ძალიან კაი, მაგისგან გავაკეთოთ ისა, რა ქვია მაშინ. ვსო. ტიტოვიჩ, მართლა იმათმა დარეკა, იმ ქალმა დარეკა. ხო. ეს კარად რო შეგვიკვეთა. ექვსკაციანი. მერე? აღარ მინდა ექვსკაციანი კარადაო, ძვირი ჯდებაო და გამიკეთეთ ერთკაციანიო. რაც მაგასაყვარლები ყავთ, ერთკაციან კარადაში როგორ უნდა შეარქიო? ხო და იმ ხმას შევაგდებო იქო, იმ ერთკაციანშიო. იმ ხმას შევაგდებო და იმ ექვს კაცო, იმაშიო, სპალნაშიო, საძინებელში. აი კაცო, მისი საქმე ყველა მტუტო იცის კაცო. აი თქვენ ნამუსი არ აგებთ რა, აი ნამუსი არ აგებთ უბრალოდ. რაში ეს? აა ეს არ არის თქვენი გაკეთებული? მერე? მე? ხო და მერე წამოდი და ათრიათის მიცვალებული სასაფლაომდე წამოიყვანეთ. რა არის ეს? მოძვრა რაღაც? მოძვრა კი არა, მოტყდა ოთხივე და რა ვქნა ეხა მე? მომისმინე გენაცვალე რომ მოდიხარ აქ პრეტენზიები, დაწყნარდი შენ? დაწყნარდი. პრეტენზიებით რომ მოდიხარ? კი, ჩვენი გაკეთებულია ეს სასახლე. ხო და მოტყდა და თავის ნებაზე არის მიშვებული მიცვალებული, რა ვქნა ეხა, რა გავაკეთო? რა გააკეთო გენაცვალე ის რომ იქონდათ იმაში ჩვენ ჩავდევთ ფურცელი. ჩვენი ბეჭედი აქვს დარტყმული, აწერია შავით თეთრ რუჩკებს არ ენდოთ. წერია, რატო ენდობ რუჩკებს? თქვენ და ბეჭდი რა შეუდგა იმას კაცო. რა ქვია ეს სასახლე? თემო. თემო, ძმაო, აი ხა აქედან დავაი ეხლა წადი აქედან. და მიხედეთ. არა, ინსტრუქცია არ წამიკითხე. ხო, ინსტრუქცია მერე წაიკითხე გენაცვალე, ჩინური წებუები ჩვენი გრალი არაფერი არ არის. ჩინური წებუები მიაწებ ეგ? არა, არ ვენდო. მაინც არ ენდო, კაცო. ეს 3 2 1 1. საიუსი. ყოფილ საიუსში. მიდი, მიდი, მუშავ საქმე გვაქვს ბევრი კაცო. რაღა ვიმუშაო, ჩიტოვიჩ. რო არ გთხოვ არ შემიძლია რა. ხო. ბიჭო, საცოლე უნდა ნახო და ადრე წავალ დღეს რა. ვა. საცოლეც ყავს კაცო უკვე? მალადე. დავინიშნე ჩიტოვიჩ და მართლა? ვა, გენაცვალე, კაი. კაი გოგო, გაგიჟდები რა გოგოა, ისეთი გოგო მოვიყვანე, მაკაგონივით გოგოა, მაკაგონივით, აი ჩვენ რო გვიყვარს. მართლა? ხო და ეხა სიდადრი და ოჯახი მოდიან იმისიანები ჩემთან და ოქროს ბაჯაღლოს ბეჭედი მომიტანეს 20 გრამიანი. არა უკან გავატანე მერე ისევ. რატო კაცო? სად გავიკეთო ჩიტოვიჩ, მითხარი რომელ თითზე? რომელზე გავიკეთო მითხარი და არა პრობლემა. მალადეც, მალადეც. კაი. კაი გოგოა რა. კაი გოგოა, ხო? ძალიან მაგარი გოგოა. შენთვის კაი მემატება. ხო არის კაი? აა, ესეთი, ჟიტოვი, ესეთი გოგოა. ესეთი რას ქვია, კაცო? გამხდარია აა, ესეთი, ჟიტოვი. აა, მცენი ასე უნდა რა. სადა, აა, როგორ? არაპროფესიონალი ხარ და მით არ ასეთი გოგოა. თუ არ გაგცენი, აბა. კაია, გეცელი, კაი კაცი, კაი, ღმერთმა გაიმოგწეს. ალმის ხესავით გოგო აბა, მოგიყვანია. დავამუშავებ და წავალ, ჟიტოვი. ჩემი სად ნახულობს ამ კორძიანებს? მობრძანდი. შემოდი. გაუმარჯოს მისტერ ექს! როგორ ახას? ეს ხო არ მეშლება, კაცო, ჩვენ გვერდზე რო ხის ხეა, იქ ხომ მუშაობს? ისმენთ? რა გჭირს, კაცო, შენ ნორმალურად რო ლაპარაკობდი? რა მჭირს და ის მედიიდან იყვნენ მოსულები, კაცო, მედი იყო და მის სამსახურები და საიდან იყვნენ? მედიიდან უნდა მოსულიყვნენ, მედიიდან. მერე? მე უნდა მოსულიყო და ეს მუსიკასაც ხო არ დახვდებოდა და თავისი გამომიპრანცე. შალვარი თავისი, პიჯაკი თავისი, ეს ასტუხი რატო გავიკეთე არ ვიცი, ის ვასალასინები და ჩაყვა ეს ასტუხი და სათან ეგრევე. პირდაპირ კბილებით დამეძახე წახ. ენა მაქვს გველივით. არა ეს კაცი. რატო მოვედით ეხლა რა უნდა ჩვენ რა გავაკეთოთ, რა ვქნათ? აი ეს იქნება გამაყიდინოთ რა. ეს რა? ეს გამაყიდინეთ ძმურად. რა არის? ფუდი მწინდება მიმდივარ შორს მივდივარ და გამაყიდინეთ რა არის? ამა ხომ მოკვლა კაცო არ დაგვანერა ხალხი. ბიჭო, იმ დღეს მომითრიე კიდე რაღაცა სკამიაო. ძლივს გავყიდე ის კაცი ახლაც მირეკავს რანაირად დავჯდი ამ სკამზეო ატრიალებს მთელი ორი კვირა იქ. მეორედ მაგიდა დავარქვი იმას, რო წაიღო იმ კაცმა რაც იმან ჩვენ გვაკიდა ორი კვირით აქედან იქ. ეს რა გავყიდო, რა ქვია ამას სათაური რა დავარქვი. ამ ხელა ფანტაზიაც კი არა მაქვს მე, რა არის ეს? ეს ასე გამოვიდა. პირობითად რა ვიცი, არც კიდე იქ დავარქვათ. სულ ერთია, 1300 გამოგადგება მაქვს ისეთი. კი, კაცო, ამას დავარქვათ ახლა როდინი გაყიდი. წადი გენაცვალე, წადი გენაცვალე, ეს დაამუშავე ნორმალურად რაღაცა ფორმა მიეცი რომ გავყიდო და მომიტანე და გავიტანე. კაცო, ან ძუა ჩვენ დისტრიბუცია. ძუა გააფიქნა, არის ფორმა მიიღოს, რაღაცა ისე. ეხლა ეს რაღაცა ვერაფერს ვეღარ ვიზამ უკვე. რატო ვერ იზამ? წადი, კაცო ვერ ვიზამ ეხლა უკვე ეს გვიანია უკვე. გვიანი რაც გვიანია ვეღარ ვიზამ ვერაფერს. კაცო ვეღარ ვიზამ უკვე 9 საათია ვეღარ. მე რა 9 საათი. 9 საათზე მუშაობა ვის გავგე კომედიო ვიწყება. კომედის აბა წადი, ეგ რა რა კომედის შოუ იწყება..